გვაქვს მოწვევის. ქალბატონო ხათუნა, მოდით მაშინ თქვენთან ვისაუბროთ, ვიდრე პასუხისმგებლობის საკითხზე გადავიდოდეთ. მერის არგუმენტები და თქვენი პასუხი, მერი აცხადებს, რომ თქვენ წინასწარ არ გააფრთხილეთ ისინი დაგეგმილი ვიზიტის შესახებ და მათ უნდა მოემზადებინათ დარბაზი, როდესაც თქვენ უარი განაცხადეთ შემდეგ უკვე, როდესაც ისინი მზად იყვნენ თქვენს მისაღებად სხდომაზე, დასწრებაზე, უკვე დაგადანაშაულეს პოლიტიკური შოუს მოწყობაში. გქონდათ თუ არა თქვენ ვალდებულება გაგეფრთხილებინათ მერია პირველ რიგში? საღამოშვიდობისა, მადლობთ მოწვევისთვის. პირველი ფრაზა, რომელიც აი ძალიან თვალშისაცემია, ბატონი ვიცემერის მხრიდან, ლექვინაძის მხრიდან, არის დეპუტატები ხელოვნურად ეხენ აჟიოტაჟს. მე მას მინდა მივმართო და საქართველოს მოქალაქეებს, თბილისის მოქალაქეებს მინდა მივმართო. აჟიოტაჟი კი არა, განგაშია ასატეხი, ისეთ მდგომარეობაშია დღეს საკრებულო მისი თავმჯდომარის ხელმძღვანელობით და ასევე მერია, მერის გადაწყვეტილებით. მისი განცხადებები დღითი დღე, რომელსაც ხარს უჭერს სამწუხაროდ საკრებულოს თავმჯდომარე და მას ავიწყდება, რომ საკრებულოს თავმჯდომარეა და არა ადგილობრივი პარტიული ორგანიზაციის ქართული ოცნების თავმჯდომარე, ის უნდა იცავდეს პირველ რიგში საკუთარი კოლეგების, დეპუტატების ინტერესებს და მოუწოდებდეს უნდა მერს, არათუ კანონის დარღვევაზე დაფიქრდეს, როდესაც ის არ მოდის საკრებულოში, ამეთ განგაში ატეხოს, როდესაც საკრებულოს წევრებს, დეპუტატებს ხელს უშლიან მერიის შენობაში შესვლისას. ჩვენ თავიდან ვთქვით, რომ შევდივართ შენობაში, ჩვენ გვინდოდა მერთან შეხვედრა, არავის არ უთქვას თავიდან, რომ ეს არის მხოლოდ სხდომაზე შესვლა, არავითარი ვალდებულება ჩვენ არ გვაქვს, რომ გავაფრთხილოთ მერი ან ვინმე, რომ გვინდა დავესწროთ სხდომას, მთავრობის სხდომას. ჩვენ გვაქვს შეუფერხებლად შესვლის უფლება, ჩვენ ვართ მაკონტროლებელი ორგანო და ბუნებრივია ჩვენ, როდესაც გვინდა მერთან შეხვედრა, ის ვალდებულია, რომ შეხვდეს საკრებულოს წევრებს. მაგრამ ქალაქის მერი და მასთან ერთად საკრებულოს თავმჯდომარე ვერაცნობიერებს თვითმმართველობის არს. მე არაერთხელ მითხოს, რომ ნარმანია კარგად იცნობს თვითმმართველობის კოდექსს, კარგად იცნობს საკუთარ უფლებამოსილებებს, მაგრამ როგორც ჩანს, მას გონება დაებინდა და დაავიწყდა, რომ ჩვენც დეპუტატებიც ვართ თბილისის მოქალაქეების მიერ არჩეული, ისიც არის მოქალაქეების მიერ არჩეული და მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ხუთი ფრაქცია განსხვავებული პოლიტიკური წარსულით, განსხვავებული ხედვებით და დღეს ლექვინაძის კომენტარში საუბრობდა, რომ ნაციონალური მოძრაობა, ხელოვნური აჟიოტაჟი, პოლიტიკური შოუ, გასაგები, ეს მათი message box-ია, მაგრამ შევახსენებ მას, რომ გაერთიანებული ამ საკითხის ირგვლივ ვართ ხუთი ოპოზიციური ფრაქცია, დამოუკიდებელი დეპუტატები, სხვადასხვა პოლიტიკური წარსულით, პოლიტიკური ხედვით, იდეოლოგიით, მაგრამ ჩვენ გვჯერა, რომ ასეთ ვითარებაში აჟიოტაჟი კი არა, განგაში უნდა ავტეხოთ, იმიტომ რომ მერია ჩაფლულია კორუფციაში და პასუხები, როდესაც მოსათხოვია მერისგან, ჩვენ არ გავჩერდებით. ჩვენ კიდევ მივალთ მთავრობის ნომაზე, არეგონოს ნარმანიას, რომ ეს ერთადერთხელ მივედით და 9:30 საათიანი ლოდინის შემდეგ თურმე ლექვინაძე ჩამობრძანდა და ეხლა მობრძანი დარბაზი გასამზადდეთ, მოვამზადეთო, სასაცილოა, სირცხვილია ასეთი ტიპის პასუხები, არც დარბაზია გასამზადებელი და არც დაცვის თანამშრომლებს არ აქვთ უფლება, გვითხრან ჩვენ ბრძანება გვაქვსო. თქვენ გაქვთ ეს კადრები და ალბათ გაუშვით კიდევაც სიუჟეტში. პირველი პასუხი, პირველი რეაქცია დაცვისგან იყო, ჩვენ გვაქვს ბრძანება, რომ არ შეგიშვათ შენობაში. ეს იყო მათი რეაქცია და თუ ნახავთ კადრებში, ჩანს გარეთ მობილიზებული დაცვის სამსახური, თელ შენობაში მობილიზებული დაცვის სამსახური, სუსის თანამშრომლები. თუ მათ გონიათ, რომ ჩვენ ამას ვერ ვატყობთ და არ ვიცით, ძალიან ცდებიან. სამარცხვინოა დღეს მერის გადაწყვეტილებები, მერის განცხადებები და ის, რომ კანონს არ ღვევს, ამას რო ყველაფერს დავიდან, ის არის შიშარა, მას ეშინია. თვითონ ჩამოსულიყო მერი, ჩამობრძანებული იყო და ესაუბრა ჩვენთან, თუ მართლა შეუძლია მას და აღარ ეშინია მას იმ შეკითხვებზე პასუხის გაცემა, რომელიც უკვე ორ კვირაზე მეტია ტრიალებს. კი ბატონო, შეკითხვებს დაუბრუნდეთ მას. მერია კორუფციაში, მერიას არ აქვს პასუხები და ვალდებულია, რომ გამოცხადდეს საკრებულოში. დღეს ასევე ლექვინაძემ განაცხადა, რომ როდესაც საკმარისი ხელმოწერები იქნებაო, მაშინ გამოცხადებაო. ჩაიხედონ რეგლამენტში. მოწვევისთვის მერის საკმარისი ხელმოწერები დოკუმენტზე არის. ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენელი ხელი მოვაწერეთ დოკუმენტს, რომლის შესაბამისად ის ვალდებულია მობრძანებს საკრებულოში მაშინ, როდესაც ჩვენ ის დავიბარეთ და არა მაშინ, როდესაც ის გადაწყვეტ. საკრებულოს თავმჯდომარე ასევე სამარცხვინო განცხადებებს აკეთებს, მას გონია ავიწყდება, რომ არის საკრებულოს კოლეგიალური ორგანოს თავმჯდომარე, ის არის, ჩვენ ვართ მისი კოლეგები და ჩვენს უფლებებს ის პირველ რიგში უნდა იცავდეს და თვითმმართველობის არს, რომ ჩვენ ვართ მაკონტროლებელი ორგანო.
საორგანო, გვაქვს შეკითხვები და როცა ნარმანიას მოუნდება, მაშინ კი არა, როდესაც მას იბარებენ და ამდენი შეკითხვა არსებობს, უნდა მობრძანდეს და პასუხები გასცეს კითხვას, მაგრამ მას არც პასუხები არ აქვს და არც გამბედაობა, რომ მოვიდეს და ღიად ელაპარაკოს საზოგადოებას. კი ბატონო, ის იძახის პოლიტიკური შოუ. მას იმის იმედიც კი არ აქვს, რომ საკრებულოს ცნობას ისე წაიყვანს მისი უმრავლესობის თავმჯდომარე, რომ არც პოლიტიკური შოუ იქნება და საქმეზე ვისაუბროთ. არც საკუთარი თავმჯდომარის იმედი არ აქვს მას. მაგრამ ეს საკითხი ჩვენ ვაგრძელებთ ამის შესწავლას და პროკურატურაში, როგორც განმაცხადეთ დღეს, ვაპირებთ, რომ შევიდანოთ სარჩელი იმასთან დაკავშირებით, რომ ნარმანია დღითით ყოველდღიურად ამეტებს თავის უფლებამოსილებას. ქალთონი ხათუნა სამნიძე, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი და საკრებულოს დეპუტატი, საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში.